ნუ ამ 7000 შედის კეისი, ნუ ის ყუთი, ერთი მჭიდი მოყვა. ეს მოდი ეს ჩავხსნათ. ღვედი არ მოყვა. აი ესეთი იარაღია. საკმაოდ გრძელულად და ეხლა ნახეთ. Daniel Defense არის განთქმული იმითი, რომ ძვირია, ხარისხიანია. ჯარში ეს არ აქვთ, იმიტომ რომ ჯარის იარაღი შეიძლება ესეთი ოთხი გაკეთდეს, სპეციფიკური იარაღია რა. აი ეს სახელური კაი რეზინი აქვს რა, Daniel Defense, ის ტარზეც, კონდახზეც. ამის მოღამი კიდე ეგ არის, ეს ეხსნება. აი ესენი ეხსნება. ეხლა ეს გეტყვით. აი ეს რა არის, აი თვითონ. ეს არის ძალიან ჭკვიანური რაღაცა, შეხედეთ. სამიზნე იარაღს აქვს გვერდზე. აი ესეთი რაღაცაა. ეს ცალკე შეგიძლიათ იყიდოთ, ვისაც ოპტიკას დაყენება ან კოლიმატორის დაყენება გინდათ, იმიტომ რომ ზემოდან რო დგება იარაღი. სამიზნე გვერდზე აქვს, ანუ ისა შეგიძლიათ ესე გადახაროთ და ეხლა.